ერთ ადამიანს მინდა შეგახვიდრო, რა ვიცი, წინასაარჩევნო შეიძლება რაღაცაში წაგვეხმაროს. ხო? კი. ხო, იმედია მნიშვნელოვანია ადამიანი. კი, მნიშვნელოვანია. მობზადით თუ შეიძლება. როგორ როგორ და როგორ ახარ? მიხარია რომ წყლიდან არ ამოხვედი. მოკლედ ძალიან მაგარი მოტივირებული ვარ ვანო. ძალიან მჯერა ჩვენს გამარჯვებაში რომ გავიმარჯვებ და მეც რო ჩამოვალ საქართველოში. ხო. მოკლედ იცი როგორა ვარ ვანო, აი ხო ამბობენ რომ ადამიანს თავის ცხოვრებაში ყოველთვის მხარზე აზის მარჯვნივ ანგელოზი, მარცხნივ ეშმაკი. ხო. თავიდან მე რომ ყოველთვის ვფიქრობდი 2013 წელს რო დავტოვე ჩემი საქართველო ჩამოსვლას. ყოველთვის მეუბნებოდა ანგელოზი წადი მიშა, ჩადი, შენ ეს გამოგივა, მაგრამ ეშმაკი ყოველთვის ყოყმანობდა. ეხლა არ ჩახვიდე მიშა. ეხლა შენი ფეხი არ უნდა იყოს საქართველოში. ხო. ეხლა რა სიტუაცია ვანო საქართველოში? რო ეშმაკიც და ანგელოზიც ორივე ერთ აზრზე არიან. ორივე მიკიჟინებს, ჩამოდი, ჩადი, შენ ესე გამოგივა. ეხლა ისე არ მინდა რომ გამომივიდეს რომ ეხლა მერე დაიწყებენ მიშა ეშმაკს აქებს. მაგრამ არც მინდა რომ შრომა დაუკარგო. ეს არის და ეს. სულ ამბობენ რომ აი მუსინებს თემა, ვინც გინდა გააჩენო პატარა დიდ მიშა საიდან ჩამოვა. გაიგეთ, ჩამოდის რომ მიშა, აბა საიდან ჩამოვა მიშა, საიდან ჩამოვა. მე მინდა ყველას ვთხოვო, თუ გაქვთ განსაკუთრებული იდეები ჩემი ჩამოსვლის, შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი საიდან შემოდივარ. ასე რომ გავიგებ ახლა ათეული მექრება და მერე აუცილებლად ერთ-ერთს ავარჩევ. ხო, მე შენ ხარ ძალიან მაგარი ადამიანი. ძალიან ნიჭიერი, მე ალბათ ყველაზე მეტად დამჭირდება შენი დახმარება. ძალიან ნიჭიერი ხარ, შეგიძლია აითვისო ილუზიონისტის ხელოვნება ამ დღეებში. მე როგორც კი მოვადგები საზღვარს, კობა. ზუსტად იმ მომენტში გააქრობ ქართლის დედას. ამ ოროსნების ფიქრები, ეგ რომ ყურადღება გადავა ქართლის დედასთან, მე ჩემოვალ საზღვარზე. ეს იქნებოდა ეს, ვანო, ანუ ქართლის დედა და მიშა ერთად გაჩნდება, ხო? რა თქმა უნდა. ვანო, ეს წლები მე ვარ ძებნაში, მეძებს რუსი ოლიგარქი. ძალიან მენატრება ჩემი სამშობლო და ხშირ შემთხვევაში ხანდახან რაღაც ჩანაწერებში ლექსების წერაც კი დავიწყე. ხო. ძალიან საინტერესოა. რო ერთ-ერთი არის პატრიოტულ მოტივებზე, ცოტა ლირიული გადახვევა ამან არ დაგაბნიოთ. მოусმინეთ ბოლომდე. მე შუახნის ქართველი ვარ. კავკასიის მთების შვილი. თან გაცხრობით სხვაგან ყოფნასთან არაფერი არ მაქვს მე საწინააღმდეგო ყოველ შემთხვევაში. მაგრამ მირჩევნია აქ სიკვდილი. ქართლ, კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო. მესმის რომ ამ ხუთივე რეგიონში ოლიგარქი აზრის და ძალიან მძიმე პირობებშია. მაგრამ გავუძელი სულ ცოტაც ჩემო საქართველო. სამეგრელო არის კუთხე, სადაც ყველა ნამყოფია და ამ კუთხეს წარმოადგენს და არა მარტო წარმოადგენს, ამ ადამიანს გამარჯვების შემთხვევაში გაჩნდება უამრავი სამუშაო ადგილები და მეგრელები ცხოვრობენ ძალიან მაგარ გარემოში. ჩემი კობა ნაყოფი. ვანო, კაი. ვაწერ ეხლა ეს ორი კვირის უკვე რაღაცა კუპლეტებს ვწერ და მე თან დავდივარ ყველგან. ჩაიდო. ვანო, ამავდროულად მე იცოდე რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში და რა თქმა უნდა გავიმარჯვებთ, ნეპოტიზმი საერთოდ აღმოიფხვრება. ხო. საერთოდ ყველას დავიწყება ნეპოტიზმით. რა გავაკეთეთ ამისთვის? ძალიან მაგარი რამე. სად გავუშვით ანზორ მელია? ზუგდიდში. ზუგდიდში. ნიკანორი გახდება თბილისის მერი, ანზორ მელია გახდება ზუგდიდის მერი. და რა გამოდის ამით? რომ მამა ვერ მივა შვილთან, ვანო რამის სათხოვნელად. და შვილი ვერ მივა მამასთან. ვთქვათ რომ ეს ხო არის? შორია, კი. სხვათა შორის კობა. თვალებს არ უჯერებ და გული მაქვს ამოხე თვეს. დრას გავს ჩემი საქართველო კობა. სამწუხაროდ ეგრე. არა, ეს იატაკი დრას გავს კობა. სად ვარ? ეს კედლები დრას გავს კობა. ეს არის ჩემი საქართველო. სპენდისკენ საერთოდ გახედვა არ მინდა, შავი ფარდა ჩამობარებული. შენ საქართველოში. რა განათება საერთოდ ვანო? ესე ვანათებდი საქართველოს მე ტუტიკო. სად არის ტუტიკო? ეს არის ეგ განათება. ბევრად სხვანაირად ევანათებდი და ბევრად სხვანაირადაც იგავანათებ და მჯერა. ტუტიკოს მოკითხვა. ტუტიკო. მე მინდა კიდე წამოსვლის დროს ბორისპოლის აეროპორტში რაღაცებს ვწერდი და თამუნა სენტიმენტებია ცოტა და რო დამეხმარო. ბორისპოლში. მენატრება თბილისის ჭრელა-ჭრულა სახლები. მე რო ვერ დავბრუნდები. ეს უბრალოდ ჭორია. ყველა გვერდით მე მიდგას ძველებიც და ახლებიც. ვაშაძეს არ ვენდობი. ეგ მემენტო მორია. ვიცი მალე მომელის სამშობლოსთან ამბორი. სოლოლაკელ წიწილას დააცხრება არწივი, მე მხარს მიჭერს დიდუბე. ვარკეთილი სამგორი. ზემო ფონი ჭალა და ქვემოს რაღაც ნაწილი. აღარც მეპატიება შეცდომების დაშვება, ჩემო ტკბილო სამშობლო გზა შენამდე შორია. თვითმფრინავის ბილეთი და აეროპორტს დარჩება, ხოლო მე რით ჩამოვალ. ეს მემენტო მორია. ანუ ეს მემენტო მორია. მე ეხლა გასაქცევი ვარ და დროა დავემშვიდობა ზუსტად ისე, როგორც ემშვიდობები შენ. მე? და ეხლა გამზადეთ კამერები. ისევ ანუ სხვათა შორის. მოკლედ, მეგობრებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. როგორც ჯერ ამთავრებ, ისე უნდა დავამთავრე, ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. აი მაინც შემოსულა. შემოპარვდა, კი ბატონო. კი, არა ის ერთი ჩემი დაცნობი მოფრინავდა კიდე და იმას გავატანე ერთი ჩემოდანი. მე მეორე ჩემოდანი. ხო და იქ იყო.